BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos. პრემიუმ სეგმენტზე ორიენტირებული ჩინური ავტომწარმოებელი კომპანიის ზიკერის აქციები საფონდო ბირჟაზე დაილისტა, სადაც თავდაპირველად ინვესტორებმა კომპანია 7 მილიარდ დოლარად შეაფასეს. საფონდო ბირჟაზე ზიკერმა კომპანიის 21 მილიონი აქცია გაყიდა საშუალოდ 21 დოლარად, ანუ კომპანია 441 მილიონი დოლარის ინვესტიცია მოიზიდა, რომელსაც ჩინეთის საზღვრებს გარეთ გაფართოებისთვის გამოიყენებს. თავდაპირველად ჩინური ზიკერის ავტომობილები ევროპის 6 ქვეყანაში გამოჩნდება, ხოლო 2025 წლისთვის წარმომადგენლობის გახსნას კომპანია 8 ქვეყანაში გეგმავს. საფონდო ბირჟაზე განთავსებიდან ორ კვირაში კომპანიის აქციების ფასმა მკვეთრად, კერძოდ 17.3%-ით იკლო, მაგრამ მოგვიანებით შედარებით დასტაბილურდა. ამჟამად ჩინური კომპანიის აქციები 25.6 დოლარად ივაჭრება, რაც IPO-სთან შედარებით 9.4%-იანი სხვაობაა. აპირებს თუ არა ჩინური კომპანია ავტომობილების გაყიდვას ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე, ამ ეტაპზე უცნობია, მაგრამ ელექტრომანქანების ამერიკულ ბაზარზე ძალიან დიდი კონკურენციაა. თუმცა ცნობილია, რომ ზიკერის ავტომობილები ამერიკულ ბაზარზე და გზებზე მაინც გამოჩნდება, ოღონდ იმ პარტნიორობის ფარგლებში, რომელიც ჩინურმა კომპანიამ და Google-ის მფლობელი Alphabet-ის შვილობილმა Waymo-მ დაიწყეს. ეს კომპანია თვითმართო ტექნოლოგიას ავითარებს, ანუ თანამშრომლობა სრულად თვითმართვადი ელექტრომობილის შექმნას მოიაზრებს, მაგრამ კონკრეტულად როგორ ვითარდება ეს პროექტი, ანუ როდის ვიხილავთ ასეთ ავტომობილს, ჯერაც უცნობია. ჩინური ზიკერი შედარებით ახალი კომპანია, რომელიც 2021 წელს და არის დაფუძნებული, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ის მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ავტომობილო ჰოლდინგში ჯილიში შედის, დამაკმაყოფილებელი შედეგები კომპანია ბაზარზე გამოჩენიდან მალევე დააფიქსირა. Porsche-მ განახლებული 911 Carrera GTS-ი და 911 Carrera წარადგინა ახალი 911 Carrera GTS-ი პირველი ოფიციალური 911-ია, რომელმაც განსაკუთრებით მსუბუქი პერფორმანსი ჰიბრიდული სისტემა მიიღო. ახლებურად შემუშავებული ინოვაციური სისტემა 3.6 ლიტრი მოცულობის ძრავით და მნიშვნელოვნად გაუმჯობესებული მონაცემებით გამოირჩევა. 911 Carrera GTS Coupe ადგილიდან 100 კმ-მდე სისწრაფეს 3 წამში ავითარებს და მისი მაქსიმალური სიჩქარე 312 კმ-ია საათში. შეეხება განახლებულ 911 კარერას, მას უფრო მძლავრი და დეტალურად მოდიფიცირებული 3 ლიტრიანი ბიტურბო ბოქსერ ძრავა აქვს. გარდა ამისა, ახალი 911 გამოირჩევა დახვეწილი დიზაინით, გაუმჯობესებული აეროდინამიკით, განახლებული ინტერიერით, უკეთესი სერიული კომპლექტაციით და მოდერნიზებული მულტიმედიური ფუნქციებით. მნიშვნელოვნად განახლდა 911 კარერა GTS-ის სავალი ნაწილიც, მაგალითად უკანა პრობლემების მოხვევა უკვე სერიულ კომპლექტაციაშია, ეს ზრდის სტაბილურობას მაღალ სისწრაფეზე და ამცირებს მობრუნების რადიუსს. GTS-ისთვის დამახასიათებელი სვლის მანერაზე სპორტული სავალი ნაწილი ზრუნავს, რომელიც ამორტიზაციის მოქნილი სისტემით და 10 მმ-იანი დადაბლებებით გამოირჩევა. ახალი 911 კარერას შეკვეთა უკვე შესაძლებელია როგორც კუპეს, ისე კაბრიოლეტის სახით, უკანა ამძრავით 911 კარერა GTS-ი ხოლმე ცნობილია სრული ამძრავითაც და ტარგა ვერსიის სახით. ტარგას მხოლოდ სრული ამძრავით მიიღებთ. სამი წლის წინ შვედურმა Volvo-მ და თვითმართველი ტექნოლოგიის მწარმოებელმა ამერიკულმა Aurora-მ პარტნიორობის შესახებ განაცხადეს, ხოლო ახლა კომპანიებმა თვითმართველი ელექტროტრაილერი შექმნეს. ტრაილერი, რომელსაც Volvo VNL-ი ჰქვია, ამერიკული კომპანიის მეოთხე დონის თვითმართველ ტექნოლოგიას ეფუძნება, მაგრამ თავად ავტომობილს შვედური კომპანია აწყობს. აღნიშნული ტექნოლოგიური გადაწყვეტა, რომელსაც Aurora Driver-ი ჰქვია, მაღალი გარჩევადობის კამერებს, რადარებს და ლიდარებს ეფუძნება, რომელთაც ობიექტების ამოცნობა 400 მეტრიდან შეუძლია. ამ ტექნოლოგიის გამოსაცდელად ამერიკულმა კომპანიამ მილიარდობით ციფრული მილი და 1.5 მილიონი რეალური მილი გაატარა ჩვეულებრივ ამერიკულ გზებზე. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ თვითმართა ტექნოლოგიასთან დაკავშირებით კითხვები ჯერაც არსებობს, Volvo-ს ელექტროტრაილერი აღჭურვილი იქნება როგორც საჭით, ასევე სატერფულებით და სხვა ყველა სისტემით, რომლის გააქტიურება მძღოლს ავარიული სიტუაციის დროს შეიძლება დასჭირდეს. როგორც ამერიკულ კომპანიაში ამბობენ, ახალი ელექტროტრაილერის საპილოტე პროგრამები უახლოეს მომავალში დაიწყება და შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ ამ ტექნოლოგიას პირველ რიგში დიდი კორპორაციები გამოიყენებენ, რადგან ამდრომდე სტარტაპის საცდელ კვლევებში FedEx-ი და Uber Flight-ი მონაწილეობდნენ. ამ კომპანიებს შორის Uber-ის გამოჩენა მოულოდნელი არ არის, რადგან ეს კომპანია Aurora-ს ერთ-ერთი აქციონერია. შვედური კომპანიის განცხადებით, ელექტროტრაილერების სატესტო წარმოება კომპანიამ უკვე დაიწყო, ამ შემთხვევაში ტრაილერები შტატ ვირჯინიაში მდებარე ქარხანაში აეწყობა, რაც სავარაუდოდ პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის მიერ ელექტრომობილების მწარმოებლებისთვის დაწესებულ საგადასახადო შეხვედრაზე
მეგავატებს უკავშირდება. Volvo VNL-ისთვის კომპანიამ სრულად ახალი ტექნოლოგიური პლატფორმის შექმნას გეგმავს, რომელიც უკვე შექმნის ბოლო ეტაპზეა, რომელსაც მოგვიანებით სავარაუდოდ სხვა ტრაილერებს დააშენებს. Тетрма сахлма 530 სასკოლო რაიონისთვის თითქმის 900 მილიონი დოლარი გამოყო, რაც აღნიშნულ სკოლებში ძველი შიგაწვის ძრავაზე მომუშავე ავტობუსების სუფთა ელექტროავტობუსებით შედარებით მონდელებით ჩანაცვლებას მოხმარდება. აღნიშნული ინიციატივა მესამე ეტაპი ამერიკის შეერთებული შტატების გარემოს დაცვის სააგენტოს სუფთა სასკოლო ავტობუსების 5 წლიან პროგრამაში, რომელიც 2021 წელს ინფრასტრუქტურის ოპერაციული კანონის ფარგლებში შეიქმნა და მისთვის 5 მილიარდი დოლარი გამოიყო. გარემოს დაცვის სააგენტო და ფინანსება ავტობუსებს 3400 სკოლაში განახლებს. თეთრი სახლის ინფორმაციით კი მათგან 92% ელექტროძრავიანი იქნება. მათივე თქმით, დაფინანსების 67% სათემო და სასოფლო თემებში გადანაწილდება. აღსანიშნავია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების გარემოს დაცვის სააგენტოს სასკოლო ავტობუსების პროგრამა პრეზიდენტ ჯო ბაიდენის ადმინისტრაციის ფართომასშტაბიანი გეგმის ნაწილია, რომელიც საჯარო სკოლებში ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას და ძველი ავტობუსებისგან ჰაერის დაბინძურების დონის შემცირებას ახავს მიზნად. ამასთან ერთად ის თანხმედრაშია ბაიდენის დაპირებასთან შეამციროს სათბური აირების ემისიები და მოიზიდოს კლიმატის ფედერალური ინვესტიციები დაბალ შემოსავლიანი მოსახლეობისთვის. ამასთან გეგმა ხელს შეუწყობს გაზარდოს მოთხოვნა ამერიკული წარმოების ელექტრომობილებსაც. BMG და Tegeta Holding-ი წარმოგიდგენთ. BMG Autos.